მოგეხსენებათ, პარლამენტში შეიქმნა დროებით საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის 2003-2012 წლებში ჩადენილ სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით დანაშაულებს. აქ გასათვალისწინებელია, რომ სისხლის სამართლებრივი ნორმები, რომელიც გახლავთ სისხლის სამართლის კოდექსში და არ შეეხო იმ ადამიანებს, ვისაც მაგალითად ქონება წაართვეს და შესაბამისად ეს ადამიანები კვლავ სამართლიანობას ითხოვენ, სამართლიანობის აღდგენას ითხოვენ, ძალიან კარგი იქნება თუ მოხდება ამ ადამიანების დაზარალებული სტატუსის მინიჭება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნულო პროცესში. ზოგადად თუ შევაფასებთ აი ამ საპარლამენტო კომისიას ძალიან კარგად და ძალიან თვალნათლივ მიმდინარეობს ის პროცესები თუ რა იყო წინა ხელისუფლების დროს და თუ როგორი რეჟიმი იყო, თუ როგორი ტერორი იყო და თუ როგორ აიძულებდნენ ბიზნესმენებს, ადამიანებს სიცოცხლის პასად, მთელი რიგი რაღაც გარყვნილობების პასად, რომ დაეთმოთ ის ქონებები, დაეთმოთ ის სიკეთეები, რაც მათ მონაპოვარი ჰქონდათ. აქედან გამომდინარე ძალიან კარგი იქნება თუ სხვა ადამიანებს, ანუ ბევრი ადამიანი ჩაერთვება, გულისხმობ დაზარალებული სტატუსები თუ მიენიჭებათ ადამიანებს, თუნდაც ამ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში და მთავარი პროკურატურა მოახდენს რეაგირებას. ეს მე ვფიქრობ ერთობლიობაში ხელს შეუწყობს, რომ სამართლიანობა აღდგეს და მათ დაკარგული თავიანთი ქონება დაიბრუნონ. ეს არის მნიშვნელოვანი დროებით საგამოძიებო კომისიაში. სამართლებრივად ჩვენ რო შევაფასოთ ეს ყოველივე, ძალიან გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ საპარლამენტო დროებითი საგამოძიებო კომისია ორიენტირებულია, რომ საზოგადოებამ გაიგოს სიმართლე და საზოგადოებამ იცოდეს სიმართლე და ამისთვის ისინი ყველაფერს აკეთებენ და მე მინდა რომ თითოეულ მათგანს მადლობა გადაუხადო ამისთვის. ისინი ფაქტიურად ამხელებენ და აშიშულებენ რეჟიმს, რომელი რეჟიმიც არსებობდა წინა ხელისუფლების დროს და აუცილებელი არის რომ უფრო ფართო გახდეს ეს საგამოძიებო მოქმედება, უფრო ფართო მასები ჩაერთონ აი ამ საგამოძიებო მოქმედებებში და მათ შორის ჩაერთონ ის ადამიანები, რომელი ადამიანები ჯერჯერობით არ ყოფილან ან ვერ იქნებიან გამოკითხულნი აი ამ ფორმატში, რაც არის პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია. ძალიან კარგი იქნება რომ ეს ფორმატი რომ გაიზარდოს და მე როგორც უფლებადამცველი მომხრევა რომ ყველა ვინც კი დაზარალებული იყო წინა ხელისუფლების დროს, მოგეხსენება სპეციალური დეპარტამენტია მთავარ პროკურატურაში შექმნილი და აი ამ დეპარტამენტის მეშვეობით უნდა მოხდეს ყველა პირის გამოკითხვა და საზოგადოება გაიგებს უფრო მეც თუ რეალურად თუ როგორ ყველასთან მიდიოდა ის რეჟიმი, თუ როგორ ყველას აწუხებდა და თუ როგორ ყველას ატერორებდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე დასკვნით სახით შეიძლება გავაკეთოთ, რომ საპარლამენტო დროებით საგამოძიებო კომისიამ უკვე თავისი როლი გააკეთა და თავისი ქმედებით უკვე ძალიან სწორი ნაბიჯი გადაიდგა პოლიტიკურად და ან ფაქტურად გაშიშვლდა რეჟიმი და ეს არის სწორედაც რომ სამართლიანობისკენ გადადგმული ნაბიჯი და მე იმეც ვიტოვებ რომ ეს დროებით საგამოძიებო კომისია კვლავ გააგრძელებს აქტიურ მოქმედებას და კვლავ ჩაერთვებიან ის ადამიანები რომელიც წინა ხელისუფლების დროს იყვნენ დაჩაგრულები. ბატონო ალექსანდრე, ჩვენ ოპოზიციის მხრიდან ისმენთ ესეთ რაღაცნაირ შეფასებას, რომ ეს ოცნების კომისია, ეგრეთ წოდებული კომისია, არალეგიტიმური კომისია, მოკლედ ათასნაირი ეპითეტით ამკობენ კომისიის ხდომებს და მიმდინარეობებს. თქვენ როგორც უფლებადამცველმა რომ შეგვიფასოთ რეალურად რა ძალა აქვს ამ კომისიის საბოლოო დასკვნას, რომელსაც ისინი დადებენ და თქვენი აზრით ხო არ მიგვიყვანს ეს იქამდე თუ გავუხსენებთ ეს რასაც არ არის ოცნების წინასაარჩევნო დაპირება იყო რომ კონსტიტუციური უმრავლესობის შემთხვევაშიო ავკრძალავთ ნაციონალურ მოძრაობებს და მათ სატელიტებსო. ვერ მოიპოვეს კონსტიტუციური, თუმცა ახლა ეს კომისიის ხდომები გვაქვს. მივალთ აქამდე თქვენი აზრით აქვს თუ არა ამ კომისიის დასკვნა და ეს ძალა და რამდენად აი ამ რა შეგვიძლია უპასუხოთ ოპოზიციის ან ეპითეტებს, რომლითაც ამკობენ ხოლმე კომისიის ოპოზიცია ეს კომენტარები
ცალსახა რომ ისინი გაურბიან პასუხისმგებლობას. ეს არის ცალსახა. ანუ მათ არ უნდათ რომ ის იმ რეალობაზე ისაუბრონ, რა რეალობაც იყო წინა ხელისუფლების დროს. იმიტომ რომ ჭყალებში რო თქვა არ აწყობთ ეს ყოველივე. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდია, რომ ოპოზიცია ამ საკითხში, ესე ვთქვათ, არ თანამშრომლობს საპარლამენტო უმრავლესობასთან. თორე როგორ შეიძლება რომ შენ არ გინდოდეს თუ შენი ქვეყნის გულწრფელი მხარდამჭერი ხარ და პოლიტიკოსი ხარ და რაღაცა ამბიციები გაქვს, როგორ შეიძლება შენ ცუდზია თქვა, რომ ცუდია. ანუ ადამიანის უფლებები რო ირღვეოდა და მან შენ არ გინდა რომ რამე კონკრეტული რაღაცა შეაფასო, შეფასება რო გააკეთო, ხო? ეს ნიშნავს რომ შენ გინდა არ გინდა პირდაპირ თუ ვიღებად მომხრე ხარ იმ ძალადობის, რა ძალადობაც არსებობდა წინა ხელისუფლების დროს. ეს არის ფაქტი, ამას ვერ გაიქცევა ოპოზიცია. რაც შეეხება ძალას, სწორედ დროებითი საგამოძიებო კომისიას აქვს ძალა და ყოველთვის იქნება ძალა, იმიტომ რომ ეს არის საკანონმდებლო უმაღლესი ორგანო, სადაც მისი მიღებული ნებისმიერი გადაწყვეტილება უნდა საზოგადოებამ უნდა შეესპატივი, არა იმიტომ რომ მას უნდა, არამედ იმიტომ რომ ეს ჩვენ ანუ ვალდებულები ვართ საკანონმდებლო დონეზე. აქედან გამომდინარე ეს არსობრივია და ამას ვერ გაიქცევა ვერც ერთი ოპოზიციონერი და მე უკვე ვიცი რომ უკვე კონკრეტული ოპოზიციონერების მიმართ კონკრეტული სამართლებრივი დევნაც დაიწყო ეს სწორედ იმიტომ რომ გაიქცენ ისინი პასუხისმგებლობას. აქედან გამომდინარე ვერავინ ვერ გაიქცევა. ასევე რაც შეეხება დიახ, მივალ თუ არა, რა თქმა უნდა ეს საგამოძიებო კომისია რომელიც არის შექმნილი დიდი ალბათობით სწორედაც რომ მაგას იტყვის რომ ეს რეჟიმი რომელიც ნაციონალიზმის აქტ არსებობდა, ხო, უნდა გასამართლდეს. ეს არის ფაქტი და გინდა არ გინდა აი ამ ყოველივეს ანუ ალტერნატივა არ იქნება. და ანუ ის დაპირება რაც ქართული ოცნების დაპირება იქნება შეიქმნებოდა თუ საპარლამენტო თუ საკონსტიტუციო საპარლამენტო უმრავლესობა იქნებოდა მოხდებოდა ნაციონალიზმის აკრძალვა სწორედაც რომ ამისკენ არის გადადგმული ეს ნაბიჯი და კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ძალიან კარგია რომ საზოგადოება იგებს მართალმტყუარს. თქვენ ალბათ აკვირდებით ხო როგორ ფუთავენ რა რაღაცა დაждდება ადამიანი ფორმას ჩაიცმევს იქ რაღაცა ვიძახს რომ გენერალი ვარ ასე შემდეგ ჯერ წაგებული ომის გენერალი რო ხარ არ უნდა გიხაროდეს მაგის და ამბიციაც არ უნდა ქონდეს პირიქით უნდა თქვა რომ დააშავე და უნდა ილაპარაკო და თქვენ ყურადღებას ამახვილებთ ხომ ეს ეგრეთ წოდებული ჭყალებში გენერლები რომლებიც იქ მიდიან არ იძახიან მინგაცა ბრძანებას და თავის თავზეც იღამენ რომ გადაწყდეს ჯოხი და ეს კიდე ნიშნავს რომ კიდევ ერთხელ დასტურია იმის რომ ეს ადამიანები გულწრფელები არ არიან და მხოლოდ მეტი გზა რო არ ქონდათ მაგიტომ მიდიან რომ იცავენ სისხლსამართლე პასუხისმგებლობა დაიკისრებათ მათ. სახელმწიფოს გალავატის მუხლი ბრუნდება ხო? დიახ. რასაც ჩვენ ახლა ვუყურებთ ნუ ჯერ ბოლომდე არ დასრულებულა და არ დადებულა მაგრამ იყო თუ არა ჩადენილი 2008 წელს სახელმწიფოს გალავატი. ჯერ კიდევ როდესაც კოდორის ხეობა ესე იქნა დათმობილი და ჩაბარებული რუსეთისთვის ეს იყო პირდაპირ სახელმწიფოს ღალატი. ამას სხვა არანაირი შეფასება არ აქვს სამართლებრივად თუ შევაფასოთ. აქედან გამომდინარე ძალიან კარგი იქნება თუ ამ მუხლის ესე ვთქვათ დროული ჩართვა მოხდება და კიდევ ერთხელ ვიძახი რა თუ ჩვენ ვერ შევდგებით ან ერი ჩვენთან ისეთ განვითარების ეტაპზე ვართ რომ თუ ჩვენ რაღაც სახელებიან დავარქვით ახალ ისტორიაში კონკრეტულ მოქმედებებს პოლიტიკურად და სამართლებრივად არ შევაფასეთ ვერ განვითარდებით სულ ერთი და იგივე წესზე ვიტრიალებთ და თუ ჩვენ ვიტყვით რომ წინა ხელისუფლება იმიტომ ავარგოდა რომ იმიტომ აი ამდენ ტყუის და ამდენ სიბოროტეს ჩადიოდა და სამართლებრივად შევაფასებთ მაშინ უკვე ჩვენ უკვე განვითარების პერსპექტივა გვიწერია და ფაქტია რომ აქედანაც მივიდივართ რომ ჩვენ ადამიანის უფლებები როგორც იღებოდა თავისთავად აღარ იღება აბსოლუტურად ბიზნეს აქვს თავის შესაძლებლობა რომ რაც უნდა ის გააკეთოს და როგორც უნდა ეს გააკეთოს და თქვენ არავინ ხელს არ გიშლით და არ ვისხუდავთ ამიტომ ქვეყანა ვითარდება და ამ განვითარებაში არ უნდა დაგვავიწყოთ ჩვენი უახლესი წარსული. ბატონო, ნაციონალური მოძრაობის აკრძალვის თემა რამდენად იქნება კიდევ ერთი წინააღმდეგობის საფუძველი საქართველოსა და ევროპას და საქართველოსა და დასავლეთ მეგობრებს ასე ვთქვათ შორის ურთიერთობაში. იცით რა არის მე ვერ ეხა ეს დროებით საგამოძიებო კომისია როა შექმნილი მე ვერც ერთი ევროპელისგან ვერ გავიგე რომ ეს სუდია. ეს უკვე ნიშანია იმის რომ მათაც იციან რომ ნაციონალური მოძრაობის აკრძალვა თუ იქნება ეს სუდი არ იქნება იმიტომ რომ რეალურად
ვერც ერთი ჩვენი ანუ მართლა გულწრფელი პარტნიორი ვინც არის ის მხარს ვერ დაუჭერს ისეთ ხელისუფლებას და ისეთ რეჟიმს, რომელიც რეჟიმიც არსებობდა და ადამიანის უფლებების წინააღმდეგ იყო მიმართული. ამიტომ ეს ადამიანებიც გინდა არ გინდა, ნუ ზოგი გარკვეული გავლენის ქვეშ არის მოქცეული მე გულწრფელ ევროპელებზე, მაგრამ ისინი დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი შინაგანად მომხრეები არიან და სხვათა შორის არათუ შინაგანად, არამედ უკვე ღიათაც, მაგალითად ავსტრია იქნება ეს თუ სხვადასხვა უნგრეთი თუ სხვადასხვა სახელმწიფოები, რომლებიც უკვე ღიათ ეს უფრო მხარს გვიჭერენ და აღნიშნული ხელისუფლების მხარდაჭერის რეჟიმზე გადავიდნენ. ამიტომ ეს მნიშვნელოვანი ეტაპია ცხოვრების და პირიქით ეს დროებით საგამოძიებო კომისია, რომელიც შექმნილია, თვალნათლივ დიპლომატები ხედავენ, რომ თუ რასთან ჰქონდა საქმე.